Marajia tourism მოსახლეობას წყალი ყოველ დღე ექნება წყლის სისტემის სრული რეაბილიტაციის დეტალები ადგილობრივებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა შეატყობინა. Ბაშა მაკაცარიასთან ერთად რამაზ ნიკოლაიშვილმა ადგილობრივების პრობლემებიც მოისმინა. Გასული წლების განმავლობაში უწყებამ ჭიათურაში არაერთი მნიშვნელოვანი პროგრამა დაასრულა, რეაბილიტაცია ჩაუტარდა გზებს, შეკეთდა ხიდები, გამაგრდა საშევარდნოს კლდე, რითაც 120 ოჯახი ქვათაცვენის საფრთხეს გადაურჩა. Infrastructure სამინისტრო დან ჩაისვაის რომ დაახლოებით 2 მილიონი პროექტი კეთდება, რომ რათა შეიცვალოს 40 წლის წინანდელი, აი ვთქვათ, კომუნიკაციები, რომელიც ალბათ მანამდე აღარაფერი აღარ გაკეთებულა ჭიათურაში, ამის მხრივ, ამის შემდეგ რაც ეს რა ქვია, კომუნიკაციები შეიცვლება, ალბათ გამოსწორდება ყველაფერი. მე დავსვით საკითხი, რომ აი კორპუსებს შიგა გზები არ არის ასფალტირებული, თუ ეს კომპეტენცია შედიოდა სამინისტროს ფარგლებში, აი ეს საკითხი დავსვით მის, მაგრამ აი როგორც პასუხი გაიცა, ესე იგი ჩასმულია გარკვეული თანხა, რომელიც უახლოეს ხანში ტენდერი გამოცხადდება ამ ორგანიზაციის შერჩევის კუთხით, რომელიც ამ საკითხს გააკეთებს და უახლოეს ხანში ეს პრობლემას ჩვენს ქალაქში მოგვარდება.